მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, მე ვარ იოსები და თქვენ იმყოფებით GC Stars-ის არხზე. მოკლედ, დღეს ისევ და ისევ PvP ბეთლის უმაგრესი ეპიზოდი გვექნება და ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღილაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ რა. ეხა კი მივხედოთ საქმეს. ჰუ! შევქნათ ხმაური! პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Hey, hey. Yeah! Angela. რა დღე დამიდგა? Yeah! ისე გაიქენი რო გააჯვი პოდკასტებიდა შენ ახლა ინანე მე იმ დროსაც მაგრამ მე კიდა. მართლა გეკიდა? მე კიდა. ბიჭო, კამი შენ გინდა? მე მინდა. აუ, არა, მე მინდა. ხო, კაი. კაი, კაი, კამი, ბაი, ბაი. რა დღე გაგითენა შენი ოფი Angela. ტარიფი რო იყო იქნებოდი ლაი ლაი, ცუდი Wi-Fi, ჭედავს AI. Okay, okay, check it. ზეწარს ვაფარებს ხედარს, ვისი შოუ გინდათ, მაგრამ მე შეგიცვლის სცენარს. ხო იცი მთავარია არ ვაწყენინოთ სენაკს. სახით გახეხინებ თქვენ ორს მონოჰოლის სცენას. დღეს ვიქნები რობერტ ჰანსენი და ტყეში გაგიშვებ. მერე აზარტისთვის მეზენადირობას დავიწყებ. ახლოს მოიწიე შეხედე როგორ ეშინია. ცხვირზე არ გიგაიფები, კამი ნუ გეჩინია. მერე ძალია ამდენი, კამი ძალიან მზენი, რას იზამენ ესენი, მე თუ რამე არ ვქენი, ჩემი ბრალი რამდენი, მე ვარ შენი დამტენი, გაიხსენე რა ვქენი, წარმატება ვარ თქვენი. რამდენი მიგონდა მეთქვა, მაგრამ დავუტოვე ჰეითერებს სათქმელი. არა და მეგონა მქონდა თესლი ფლოუ და კიდე პანჩები. გაეტანილი დავდივარ, განავზივარ ერთად გილას და მიზახე დივა უნდა მოსვა ასურელი კაცები ფექს. ეგონა ძალიან ბევრს ვიცი მექნებოდა ცესკის კილი თქვენც როცა წერდით ელოდებოდით უფრო მეტ ჩემგან მაგრამ გარემოება მომიწყობენ და ჩიკი ჩიკი ახლოვდება დანს. არავის შკუაზე მე არ დავდივარ, ამათი ბრალია თორე კულტურული მასტი ვარ, თავი კი არა ძმა საკერთესლი ლამინატია, ისე შენ ძმობას მიცავარ მართლა კაი თავი გაქვს. Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? მოდი ვნახო ჩემი ხმარა რამდენად სანდოა, შენ თუ ხარ ადონისი ხალხში მე ვარ როკი ბალბოა. სულ თქვა შეგეკვრებათ ყველა ზაგერთ წყალქვეშ ვარ მგონი, ვერ წაიღებს ესე ჩემგან ეს განდონი პლანქტონი, შენიც მიგეღწია ბიჭო იქნებ მარტო რამეში, მე ვარ ამის ბიზი ამე წავიყვანე ქალებში, ვიცოდი რომ იდგებოდი მოსკა დაიწყებდი ტყუილებს, ძმა კაცი გავწირო მერე რა ვასწავლო შვილებს. ნინა დრამას ქმარი რო დაგიდგეს რას ეტყვი შენ პირისპირ მაქსიმუმ აერიდო ან კიდე ბილი ჯინ მერე გავაცამი გამარჯობა ძამი my name is ავთო but you can call me ია, ჩემი იდეა იყო რომ ვაფშე აქ გამოხვედი, ჩემი პროექტი ხა პროსტა სოყელშია მოხვედი, ტელეფონზე ვარჯიშობ და ვიგებ ხო არ გწხვენია, ჩემი პარა არ მინახავს ბიჭო სამი წელია. მე ამ ღამეს დიდხანს ველოდი, ძველ ამბებზე რო გიმღეროდი, რა დრო იყო მოსკა რო არ იყო მელოდი. Yeah, round. აღოლ ბიჭებს. კარგი შეყვანა იყო, ტექსტიც ძალიან მომეწონა. კარგი ფანჩები იყო, რავი, ბიტზეც საკაიფოდ. უბრალოდ, ჩემი აზრით იყო ცოტა პატარა რაუნდი. ხო, მოსკასთან და კამისთან რო დგეხარ და პატარა რაუნდი გაქვს. ხო, არ ვიცი რა, რაუნდმა შეიძლება გააქროს რა სიმცირე. ხო და ვნახოთ აბა. მე მაინც მგონია რომ ესენი ვაფშე სხვა დონეს იზავენ, მაგრამ კაროჩე. რაუნდი არ უნდა იყოს პატარა რა, მით უმეტეს ამნაირ სიტუაციაში, მით უმეტეს რო იცი რომ ოპონენტი გყავს ძალიან მაგარი რა. აი რაუნდი ბითი კი არ უნდა ანუ გეყოს, ბიტს უნდა გადააჭარბო, ხო ხვდები, იმდენი ტექსტი უნდა გქონდეს დაწერილი და ისეთი თემა უნდა გქონდეს. მე ესე მგონია რა და ვნახოთ აბა. ეი იო! მზად ვართ გავაგრძელოთ? პირველი რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. აჰა. მოსკა ძმა უნდა. მოგიკლა აქ ინტრიგა დიდია, მე თქვენი ხვიჩა და გოჩა მაგარი ყლეზე მკიდია. უკვე მეორე წყვილი, ვიზეც არ ვიცი რა ვწერო ნოუნეიმ ოფილი. შენ სად იყავი აქ მე რო ვწერდი და ვწერდი შენნაირებს ვიშორებდი რა ბეთლი. გუშინ პირველად ნახა ქალის მკერდი. Yeah, კამის ვეუბნები დამანახე ვინეები და იმახსოვრეთ ბავშვებო ჩვენ ვართ თქვენი ბიძები. თვალებს რომ იქაჩავ ზედმეტად შეხვედი როლებში. ნაფოზარო პირველად მე წაგიყვანე პოზებში. ვერაფერს ვერ გამირტყამ რასაც ვიზამ. გადაგირთხამ, პროსტა კითხავ. გიოს დანახვაზე ხო არ სქვირთავ. არ გაწირავ, მაგრამ მიწევ. აკვანს ღირწევ, გაძლევ სივრცეს, რო გაიქცე. ზნაური ფლექსის ავტორი მე ვარ ჩემთვის. მე შევეცი არასწორებს, მაგრამ ვარ ჩემთვის. ბევრზე მეტი სქილი ავწონი, მერე ვარ ჩემთვის. პირში თუ მოგეცი ჩათვალე რო ისევ შენთვის. ენჯელაი შენი თქვი რომ შენი სისხლის სომხურია. შევეცი ცარუკია, სულ ჩაგიდებს ვაფურია. ახლა გეტყვი ზუსტად აქ რა არის ჩემი ბრალი. შენით ვერასოდეს იამაყებს ერევანი. რაღაც ვერ გაიგეთ და მოვლენებს შემორჩით. და მე მგონი თქვენ რუსიას ევასებით სხვა პონჩი. თქვენნაირი გეი პარა ისტორიას არ ახსნობს. ვენტუსაძე უკეთესი არ მოგეტყნათ არასდროს. კაცო თორე გადგილიან მეკობები ვარ კარიბიან მოსკვა და გამიგასწავლიან და თქვენ ნორმებს გადადიან. ფომეში თემაში სავა თემაში ფეცავში შენ დაგაბრუნებ სენაკში შენ კიდე გაჯვის სევანში. Yeah, მე ვიყავი შენი ძიძას და ბიძას და ბიძას და ვის გას და ასეც რომ აქ დგას. მე დღის მერე ბარში დავლევ ტეკილას და თუ გინდა დაგამუღამებინებ ამ ფარსაც. შენი პანჩის ნეტა რატო იყო ნაცნობი? ხელწერა არის ვიღაცის მე ასე მგონია. იმდენი რამე გათხოვეთ ბოლოს შენ გათხოვდი. საღო კამი შეჩე მაგრამ თესლი პანჩი გქონია. მე ჩემი ვახარისხე ფიქრი ტვინი გადამეწვა. რა დამეტოვებინა და შენთვის რა მომეცა? თოლოს ფლოუები სადღაც განაგონია. საღო მოსკა შეჩე მაგრამ თესლი ფლოუ გქონია. თაიროს და ვენტუსას რო ეუბნები ჰერმიონას მოთხრა გინდოდაო წუხილის განოხრავდი. ჩვენზე კარგად არავინ იცის რა მძრეველ ხარ. გამორიცხულია ჰერმიონა შენ არ მოტყნავდი. ჩემგან ამუღამე პანჩი როგორ იწერება, მაგრამ დღეს ეგ არ გიშველი შუაზე რო გადაგწყვეტ. ფლოუ მოსკამ გათხოვა და პანჩი მე მოგეცი. ნაფოზარო ბავშო იცი ლეგოსავით აგაწყვეტ. საჭირო კი არ ხარ დაგსინიან, მაგრამ თქვენნაირმა არიფებმა არ იციან. პროექტ ცხოვრო ასე ღადაობას მორჩეს. გაღლევებენ ვენტუსას და გამეთლოვეს ორჯერ. თოლომ ერთხელ დაამუღამა და გადაწყვიტა რო ჭირდება თურმე რეფერენსი კაი რამეა. ლელა წურწუმიამ შემოგითვალა პატარა ბავშვი ხარ და გააჩვიო შენთვის უკვე ღამეა. მეც მყავს აქ სომეხი ძმაკაცები, მაგრამ ცავატანე მყლე არავინ ვიცი შენისთანა. რა გინდათ მონოჰოლში ან ამ დიდ თემაში? კანიაკი ტრაქში და იბეწლავეთ სახლში. აი რას გულისხმობ ხალხო? აი რას გულისხმობ? ესენი ძალიან მაგარი დუოა ძმა. აი თუ რამე დუეტში მომისმენია PVP ბეთში, აკაპელა ბეთლში ან ასე შემდგომ, ჩემი აზრით ყველაზე მაგარი სინქრონიზირებულობა, შეთანხმებულობა, აი არტისტულობა, არ ვიცი, ეს ერთმანეთთან შესესხორცება მოსკამ და კამიმ რო ერთმანეთში, ანუ შევიდნენ რაღაცნაირად, აი ესეთი მაგარი თანხვედრა, არ ვიცი რა, რომელმა არტისტებმა გააკეთეს მსგავსი ესეთი მაგარი დუო, აი თქვენი აზრით დაწერეთ კომენტარებში, იმიტომ რომ მე ეხა მოსკამ და კამიზე მაგარი და ამაზე ძერსკი დუო ჯერ არ მეგულება რა, ესე ისე უგებენ, ისე ანუ ეხმა ტკბილებიან ერთმანეთს, რომ არ ვიცი, ჩემთვის ძალიან მაგარი დუო არის ეს ბიჭები რა და სავ. რავი, თქვენი ფავორიტი დუო თუ ვინმე არის, მითხარით ძმაო, მაგრამ ფავორიტობაზე ამ შემთხვევაში არ ვიძახი. მე გეუბნებით შეთანხმებულობაზე, ანუ დუო შეიძლება იყოს ეხა მაგალითად ვანიც მაგარია ხო და ტახაც მაგარია და აი მაგარი დუო არის ბიჭები. ანუ მესმით, იმიტომ რომ ინდივიდუალურად თვითონ არიან ორივე ძალიან ძერსკები რა, მაგას ვგულისხმობ. მაგრამ დუოში ამათმა რო რაღაცნაირად ერთმანეთი გადაღიჭეს და ისე შეავსეს ერთმანეთი, არ ვიცი ძმაო. თუ ვინმე ასე მსგავსად გეგულებათ, რომ ესე ერთმანეთი მონახეს ხუაზე ხარ, არ ვიცი, მითხარით აბა თქვენი აზრი. მე არ ვიცი. კარგად გამიზრდია. ვა! როგორ მოგწონთ? ვაგრძელებთ მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! Hey, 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 hey. გეგონოთ მეშინია თქვენი ვერ გამაჩერებ ჩვენს მქონე შემაკავებელი მოსვა რო ეს ველი დავაგდო ორი რეპერი კიდე გამიმზადეთ სხვები. გამისახე მოსე უნდა გავყო თქვენი სხვები. ნო ეს ბრალია რო პლატაობენ ეშონები. მოსკა კარგად გახარა ბაჭუნე ეგ თვალები. არ წივის დაისივნენ ეს კაცები ყავღონები. შენი ბოლო იქნებოდა სპორტინგი ან ფურგონი. ხო რონალდო მე ვარ შენი ალექს ფერგიუსონი. ხო იცოდი მოგიწევდა ჩემ თვალებში შეხედვა ეს არის შიფუ თაი ლონგის საბოლოო შეხვედრა. ძალიან პერსპექტიულია მოსკა ჯანო ანანიძე. მართლა ხედა ვინ არის პივიპის ლოდარიძე. შენში ეჭვი შეიტანა ამ სკეპტიკოსმა. ვერ გაგზარდა ვერც თაფილომ და ვერც ბოტანიკოსმა. 4-3-3-ზე ხვას ვერ ამოიღებ ხო იცი? უკან იმით ოგით გავა როძმა კაცობა ვიცი. კამი მე ვთქვი ვაფშე კი აქამდე რო არ ვამბობდი. ხო იცი რო ამათ პროსტა ვეშოლკებად უნდოდი. ხო გითხარი გადავტენი პირველი პეტლის სასწრელი მეორეზე შემოვა და ვარ მაგარი მშიერი ამას როგორ შემატარე წავაქციე თასი. მე ვარ კამი მოსკა უდაბნო და კიდევ ეს ეგონებას მოსკა მოგონება დარჩება. ჩემი ფურთხი თურმე აგერ დიდი ხანი არ შება. შენი პანჩი რო ამიხსნა დიდი ხანი დაგისდი, მაგრამ რაც გქონია რაც იცავს არც ერთი არ იცი. არ მოგვპარავთ ვინაობას უნდა აგგახიოთ სახე. არ ვარ ანგელოზი მოვიჭერი ფრთები ნახე. ლუციფერი მოგეპარეთ მოგიმზადათ ვახე. ისევ ორი მონადირე როგორ გადავლახე. თელ ბიკინი ბოტომს მე აქ გადაგიხევ სირძე. ახლა უნდა გეს სკვიდვორდს გადავარტყა ცხვირზე. მგონი კამის ეს მაგარი აშვებული ყავს. გოგოზე გადახვალ მოსკას დაფოლოვებული ყავს. შენ ხო UEFA-ს ფავორიტი ხარ, ნუ ფიქრობ ხმაზე. დღეს ან მე დაგიდობ ან მოიგებ ჟიურის ხარზე. ხო და მოსკა რატო გაქვს მითხარი პირი დახურული. მივხვდით რომ ნაყინზე აქ დამუღამებული. ახლა მე განახებ ბიჭო როგორ უნდა წერო. რაკეთ მოიწია შენ კამის მარცხენა ღმერო. შენი ფლოუმა კლიპინა თავზე გადავდენო. შენ კიდე ექვსდენი პირია მოგიკარო თქვენზე. გამოვედი სანადიროდ შემოვჯექი ცხენზე. პროექტი ატროა და შემოგაბი ძეგლზე. უძლეველი არმადა ვარ და დაგიშვებ გემზე. ნაპოლეონი ვივიფში ცოლი ასე გვიწევს შორე არ ვარ იცი მტერი მოსისხლე. საფარ შევა მოწვევ ნონჩალანტი მაიკლ ოლისე. აბიმელექობა სიმრავლეს მეკობრეა მგონი. მაინც არ მოგზემს ის როდი შენ ელიზაბეთ სუონი. მოდი კამი ვუთხრა თოლოს რამე მედიცინაზე. კაი გადაგეჭ ტრაკზე. კაი ხანია ორივე ავადმყოფია ვიცი. თოლო მოგიწევს და არ ღვიობ ჰიპოკრატეს პიცი. ჩემი რჩევები არ წიე ბოზო. მე შექმენი და აღიარე ბოზო. ჩემ ძმაკაცს რატომ მოუგეშე ბოზო? ბანი მე ბეთლავე გამოდი ბოზო. Game 7-ია დღეს აქ ლეიკერსი ბოსტონი. მე ვარ ლარი ბერდი შენ ხარ კამი მეჯიკ ჯონსონი. მიემატა გვამეს ბოქსში დღეს ორი ძმაკაცი მოკლულია. აქედან ასწოლს ვერ წაიღებთ ილია თოფურია. ვაუ. ბიჭებისგან იმენა სუპერ. იმენა ვაუ რა. მომეწონა ხმის ტონალობა, ეს ტემბრი, ეს ყველაზე ხარ ტემბრების გადაცვლა, დაძაბული იუგები, ამბები, ეგრევე გადასვლები, ხმის ინტონაცია, აი ამ შემთხვევაში ძალიან მაგარია რა, ჩემი აზრით და რავი, მე ძალიან მომწონს მსგავსი რაღაცეები რა და ბევრს არ შეუძლია სხვათა შორის რა და აი ტექნიკური მხრიდან გამომდინარე ეს ჩემთვის ძალიან დიდი პლუსი არის რა. ხო და პირველ რაუნდთან შედარებით მეორე რაუნდი ბიჭებისგან იდეალური იყო ძმაო. აი ძალიან რადიკალურად მაგარი ბეთლ რაუნდი იყო პირველთან შედარებით. და ნახოთ აბა შემდეგ მესამე რაუნდი როგორი ძალიან მაგარი ჩახუნძლული გადახუნძლული ექნებათ რა. ჯერჯერობით მომეწონა მეორე რაუნდის ყველაფერი აბსოლუტურად. ნუ იქ პატარა ჩავარდნა იყო უცბად ან გადაავიწყდა ან უცებ გაიქცა ბითი ან რაღაცა რა, მაგრამ ეგრევე მაგრად დაჯდა ისევ და გააგრძელა და შეყვა იდეალურად რა. ნახოთ აბა. ეიო, მზად ვართ გავაგრძელოთ? მეორე რაუნდი, არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! გავიფიქრე ვუჯიკო თუ გავუწოდო ხელი, მაგრამ ანგელოზებს ვკლავ როგორც დინ ვინჩესტერი. ხელები არ მიკანკალებს ორივე ვტენი, თან ძმას ვეხმარები, ვარ სემ ვინჩესტერი. ჩამოვედი სენაკიდან, ჩამოხვედი შენც. დავიწყე გამელოდება, გამელოდი შენც. დავიწყე რეპის კეთება და დაიწყე შენც. ბოლოს PvP-ზე გამოვედი, გამოხვედი შენ. განა პრობლემაა ის, რომ ყველაფერში ბაძავ. პროსტა მართლა ვერ გავიგე, შენ რა ქმნილება ხარ, გადაგიარო თუ ვიამაყო დღეს ირომით გახარ, მაგრამ თავიდან ბოლომდე ჩემი დამსახურება ხარ. Yeah, არ გიხდება მიკროფონი, ხო. ხოტო მომეცი მე. ჩვენ გავატასავებ ფინალში და მოგვეწიე. პონკში არ ეტევი დიდები ხარ ცოტა თორე ფოსის შვილი ვიყო ბიჭო მართლა თუ არ მომეწიე. დამიხედეთ ხოლ ფლოუს კარიესებს. შენ რომ მე გამაგდო ხალხი და გიპატიესდებს. ჩემთვის რაც არ ვარგა შენ ეძახი კაი ვერსებს. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა აი ესე. ვერ გავიგე რა არის გაუგებარი და ბოლომდე გაუღებ ჩემის გარეთ უღია ამაში წააცალე თავი და ფინალის სამსურვები ჩვენი არის დღეს ხო იცი ვერ იქნები ჩემი ენი ვერ მოიგებ რა კატო გაწირე თავი და თუ კი მოვიდო მე და შემოყვალი და დღეს მე ვარ კაენი ჩემი ყმალი. Yeah, ეხლა მოგიყვებით თოლოს იმ პატარა მოგზაურობაზე როცა იყო 4-3-3-ში. დრისას ამარა ჭურჭელი რეცხა მაგდენი არ გაურეცხავ სახლში. უკვე დროს მაკარგინებ და მალე გამიშვი ძმა. წაგების გრაფაში ნულიანი გაიზრისა. გამახსენეთ როგორია თქვენი სტატისტიკა. BDM-ის ნულიანი ჩვენთვის არის დირკა. ეხლა გეტყვი რატო არ მინდოდა შენთან ბეტლი განა მეშინია იმიტომ რომ თესლი MC ხარ. პროსტა პირში რომ მოგაწვდი შუა მონოჰოლში მერე ვიცი ისევ ჩემი დასაწყნარებელი ხარ. თოლოს მების თესლი სტილი აქვს. ეგ ნანეტია. თუ ჟონეტია. კაბრიოლეტია. თოლო პოეტია. ოღონდ პიზდეცია. თანაც დოცენტია. ჩვენ დონემდე ვერ ავლენა მუნიჭავს ქვტენია ჭიჭოს წელავით ყუილად და ვერაფერს ვერ შვებიან. ეჭელა ჯერ არა ჩვენი ჯერია. უნდა ვიჯერო გული რომ წავალ რაც გინდა ქენია. თოლოში მე გაქცითე. ძმა კაცი მე გათხოვე ბარემ შენს მაგივრად ხო არ ვიბეტლავ თხოვე. მარტო იმიტომ უნდა გავაგდო დღეს ესენი ფინალში რო არ ნახოთ შაკირას რეფერენსები. ახლა მიდი და ეძებე შენი მთვრალი პარა. მარტო დაკტავა და აქედან ვერ გამოძვლები. ვიცი ჟიურიში არ გინდოდა ძვალი მაგრამ დღეს უნდა დავტოვო თქვენ ორისგან მარტო ძვლები. ყველაფერი მე გასწავლე სულ ხელით გატარე. ფინალია ჩვენი ხო იცი და გაგვატარე. თორე გადაგივლი თვალსაც არ დავახამხამებ სხვასთან წაგებას ვერ გადაიტან და მე გაგატყავე. და შენ ჩემნაირი ძმაკაცობის ღირსი არ ხარ. განა შენი ვალი მაქვს შენ თვითონ მისი არ ხარ. შენ არა ხარ ანგელოზი და არც პრინცი არ ხარ. პროსტა თაიროს ყალეზე დახვეული ფიფკია ხარ. ამნეზია მაქვს და დამავიწყდა წაგება რა. ვენტუსა რო წამოიწია მგონი გაგეპარა. დავანაწევრე და ნაწილებად გავიყვანო. ეგოისტი ვარ მარტო თავი უნდა გავიტანო. ფინალი ძმაო უკვე მე მგონი ცნობილია. საღოლ ბიჭები. ანუ იმათზე ხო ვიძახდი, რომ პირველი რაუნდი რაღაცა ისეთი იყო, მეორე მაჯობა. აქ ერთმანეთზე უკეთესი რაუნდებია ბიჭო, აი ხალხო არ ვიცი რა, ესენი ძალიან მაგრები გაიჩიდნენ ხო ვიძახი მე და აი ამას თუნდაც აი ვაიმე ამის ამათი და ტახას და ბანის რა, აუ რა ფინალი გელოდებათ, თქვენ აზრზე არა ხართ ბიჭო. თქვენ აზრზე არა ხართ ძმა. არა, ანუ მე წინასწარ დასკვნების გაკეთება ზოგადად არ მახასიათებს, არ მიყვარს რა მოვლენებზე წინ გასწრება, მაგრამ ჩემი ვარაუდით ფინალში რა თქმა უნდა, მე მინდა რომ ვიხილო ეგენი რა. თუ რაღაცა სასწაული მოხდა და ბანი და ტახა მოსკას და კამის ფინალში არ შეხვდნენ, თუ რაღაც ცალკე სეზონგარე ბეთლი უნდა მოუწყო ამ ტიპებს 2-2-ზე. ეს იქნება YouTube-ის და ქართული ჰიპ-ჰოპის ამ მიმართულების იმენა დამხობა ძმა. იმენა დამხობა. მაგარი ბიჭები არიან, ახალგაზრდები, მომავლები, მაგრამ არ ვიცი. ჩემი აზრით გამოცდილება მაინც უფრო სხვა დონესკენ მიდის რა. ია. ვანახოთ მონოჰოლს როგორ ვხვდებით მესამე რაუნდებს. შევქმნათ ხმაური! აი. მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! ნა ნა ნა. მოიჭიდეთ აქ იმატებს წვევა. დღეს მონოჰოლი ჰაერში აიწევა. ვინც კამიკაძე ვინც ეწყება. აქ იწყება არ დავიწყება. ვინ დარჩება ვინ გამვარდება. ნასა ხვდება ეჭილა იბადება. სტილია კოსმოს გამეტების გვემართა. Let's go! მე დო dance flow ბენზო გადავიდა დენზე. თქვენ ხო შეაგროვეთ ინფო ჩვენზე. იარე წრეზე, იარები დანზე დავიძახე ტარძან ჯგუფების შორს. შენობაში ყველაზე მშვიდი ვარ წვეთში. ვაბაუსებ მასებს დავათო სეცვი. მოსკას დავანახოთ რეალური დენსი. კამი ამ. რეპი. რა ვქნა ასეთი ვარ სექს, ვაუ, ვაფშე არ მჭირდება ფლექს. ნა, მკვარი ბიჭები ერთად გაიჩინენ და ეგონათ რომ რამით გამაკვირებდნენ მე. მე რო გადმოვიღო ჩემი რეალური სკილ, თქვენ კი არა ვერ გამაჩერებ და ვერავინ. თქვენ შეერთხელ იფეთქავეთ იქნებ რამე გამოვიდეს, მაგრამ რეალურად თქვენ ხართ ვაფშე არავინ. მეზობლების ფავორიტი ავთო. რეფერენსი მახსენდება ნეტავის მივანდო, მახსენდება ბიჭო რო არ მოსულა მე მარტო. თოლო ერთი შეკითხვა მაგ გამგოითო ბრატო. ნუ თუ სომხური ზაქონები არტურ, გადაიღეთ ჩავატანებ საკუთარ პარ წინიდან ატანე რას ვბაზრობ ავთო. ავთო ხარ, მეზობლებს ახსოვ ხარ, სახლში მარტო ხარ და ვერ გაფოხვალ. მოსკა აქ ხო ხარ, სახლში მარტო ხარ, ამხელა მახსოვ ხარ. ვინ ეს მოუტყანი შენი თავი, ჩემო კამი? არა წარა მარა თქვენი ანა ბანა მომეს და მე მარა მოსკა გამიკადა ფარა აქა ხალა მიწა თხარა და გათვალა ხალხი არის ფარა თუ არ ევასები აზრი არა თანაც ამეხადაქა შენი ბარა უზელი კლაქა პარა ჩემი სტილი განა თქვენი კიდეც კანცარა მინდა მეტი ქილი განა დამანებე თავი თოლო იქნებ რამე უთხრა დავიღალე რავი აქ მით აგიხს დიკა მირა სირი ჩანხარ განახო. მე ის ფილმი არ ვარ თხოვო და პასპორტი მანახო. საღოლ ბიჭებო კი მართლა ისე კაი საიყო. მოსკაც არ გეყოფა მარტო ჩემი ყლე რო წაიღო. რა ის მიდი მალე მალე გადამალე მალე გამიეჯე ლაი დამაცადე ამას ვაჯო ორი წამი. შენ ისე მართლა ფავორიტი ხო არ გონია თავი თქვენ ორისგან გამოვთვალე თავი ძოზე მესაკრავი. რამდენი პოეტი რამდენი უნიჭო ბევრია რეპერი. ეს ორი ტყვეა პროექტს ხოს მარტო აქ ორიგან დონიდან 12 კი არა ეს ორი ჰუ. აბა რა ენჯელა იმ ბიჭობთები გაშალა. თქვენ კი არა ჯგუფი ამან დაშალა. მიდი მომიძიეთ რამე მასალა. აბა რა აღარ გამოგივართ გამარჯვების მიწერა. ხალხმა გადაწყვიტოს ძალიან მოგიგებთ თუ ისე რა. რაუნდ. მაგარი კაია, მაგარია ძმაო, ყველაფერი მომწონს, მაგრამ ამათ მხარეს რო ირთვება, ბიჭო, სხვანაირი ანუ ენერგეტიკა მოდის ვაფშე სხვანაირად რა. ვერ აგიხსნით, რა ვიცი რა. მაგარი იშრომეს ბიჭებმა, საღოლ მაგარი რაუნდები მომზადებული, ერთმანეთზე მიყოლებით მაგარი რაუნდები ქონდათ დაწერილი და გაასწორა. ყველაფერმა მაგრად გაასწორა, ვაფშე იმენა, აი საერთოდ. მე რადგან აქეთ ჩაირთვება ბითი, ესენი ჩაბერავენ იმას, ჩასძახებენ მიკროფონს და ვაფშე სხვა თემაში მიდიხარ. არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! ამ ბავშვებს გადავრუბენ ჩემ წინ უნდა დადუმდე სად თუ არა გადავუგდე და ფრეიმი დავაბრუნე. ამბიცია ვერ გამოდის და ეს ვერ გადამწონის ამ მწვერვალს ვერ გადმოდის ვერ უძლებ ლოკომოტივს. ანგელოზის თვალება მებარება უკარება მაგრამ მაინც არა ხო არ დაგება. თუ გინდოდა ამ სეზონის წაღება და დადება ანგელოზი ხარ მაგრამ რატო შეგასინა თვალება? გონია რომ ბიზნესია ეხლა მუქი გარება და ძმაკაცებთან დარეკა და მერე მოსკავ ჩაკეტა და გარები გადაკეტა თუ აკეთებ გააკეთე ნუ გაგარებ ჯერ გაჩეკე და გამივიდი ჩაკებე. თან აქ არ ვარ გავარდა ვარ მაგრამ დაგახვალ და ნახავ ხვალ დღეს ვინ გავარ და ჩალავ და ბარგი მისი ვინც გაბაგა. პანტერას ხარდი ფლოუ თითქოს ვაკანდა. მე რასაც გიშავებ იცოდე ბიჭო რა სულ რომ მოინდომა ვერ უზავ შენ თავს. ძალა არ ვიხმარე ხერხი მოვიტანე მარა გაირკვა რომ ვერ თუ საქერხავს. ამის ფონზე შენ ბედავ რომ წინ დადგე და მაიძულებ რომ წერო შენზე. ესეთი რა დამუშავე ფლოუს რომ აფიქრებს ასეთ ყლეობებზე. ქალთან როცა წახვალ არ უნდა დაიბნე ძმა. რეფერენსებს ჩაგიყრინა როგორ უნდა ქნა. ბარედავ თვალე და ბარებთან ამის მოსავალსაც ავიღებ მალე. იდექით კარებთან აქ არ მოხვიდე და პირველი ვის დავაჯვა გაითვალეთ. შენ უკვე გაჯვიდე შენი ჯერია. პანჩი თუ რო უსდი რა გირჩევნია. შენი ორივე ამირე ვიე და ბიჭები ცოტათი დაიბნე ვია. მეუბნება არ გამწირო. ცოტა დამინდეო. თავია მარიდეო. მერე მესაც წავიდეო. PvP-ში მინდა ვიყო. და კარები გამიყეო. მე თუ არა გამიგეწვევს მთელი გული გაგინეო ასტი კიდე ასტი თუ გასტი გაცლი არ გაგიშვებ თუ გამსტი დახშლი ნაწილებად ხარ ფასლი ეწვალე ეწამე მოგება მაგრამ ვერ გამსტი. თქვენთვის ეს არ არის დასასრული მაგრამ მიხვდებით ამასაც დრო რო გავა. ანახე თაიროს გადაეცით ასე უნდა მოკლა უკან თვალ ორ დავა. უნდა გავაგრძელო წასულებზე არ ჩერდები რაც არ უნდა არ მეცალოს. სახეზე იმდენი ფანჯი და გაცალე ნეტავ ასე მტერი დაგეცალოს. მიდი ხო შეპერე მეპერო უპერე რეპერო არ მეპერო ნუ გემერო მართადო გადამემტერო ხარ ჰეტერო მაგრამ გინდა რომ თაიროს მოეფერო შენ რეგვენო და გინდა თურმე ენჯელაი შეტენო. ენჯელაი თესლი რეპერია იძახის რომ უნდა გაგვაჩეროს. ენჯელაი არის სიახოვას მოწმე. უნდა ყლეობები დაგვაჯეროს. დავიღალე უკვე აღარ მინდა არ ჩემი და არ ჩემი სახის დანახვა და როგორც გოგოს ყლე მეგობარს დეიძე გინდა მიოკებრო. უნდა გაჯვა. ვიცი გისწორდება ჩვენთან ბეწვი რო გვაქვს მაკაცებში თესლა დიტასწავებ და როგორც ყოველი მეორეც უკნა მე გიხმარ და ამით შენ იბლატავებ. ჩვენთან თამაში არ ღირს, ჩათვალეთ ეხლა ვარიგებ შვილებს. ეს სეზონია ნარდი, რადგან მე და მოსკა ვაგორებთ წყვილებს. ანუ აღარაფერს აღარ ვიძახი ვაფშე რა და სათქმელიც არაფერი არ არის ბიჭებო. ანუ ბევრად მაგრები არიან რა და ბევრად ვაფშე სხვა ვაიბი მოაქვთ ამ ბიჭებს რა. ჩვენს არტისტებს? როგორ მოგეწონათ? ღმერთო ჩემო, დღეს მძიმე დღე იქნება ყველასთვის. მაგრამ ეს მძიმე დღე დაიწყოს გიო რუსიამ. გიო რუსიასთვის შევქნათ ხმაური! ოკეი. მოკლედ, ესე ვიტყვი, ძალიან დიდ დროს არ წავიღებ. პირველ რაუნდში იდეაში თქვენსგან ვიყავი რაღაც პერიოდის განმავლობაში, ერთადერთი თქვენგან რაც არ მომეწონა, პირველი ვოკალური პარტია ძალიან მაგარი იყო, იდეალურად მოუხდა ჩემი აზრით რაუნდს. მეორე ვერ დავამუღამე მუსიკალურად ვერ იჯდა ესე კარგად. პირველი იყო იდეალური. რაღაცეები დაუხვედრეთ და ძალიან მაგარი იყო და აქ ეტყობა თქვენი ისტორია საერთო. მაგიტომაც მე ვფიქრობ, რომ ვინ ვის რა დაუხვედრა, არ მინდა მე პირადად შევაფასო, რო ვიცი თქვენი ბექგრაუნდი. დანარჩენ პანჩების ასპექტში პირველ რაუნდში ცოდნავ მარცხენა მხარემ დამევასა მომეწონა. პირველი რაუნდი ჩემი ხმა მარცხნივ. მეორე, მესამე რაუნდებს გავაერთიანებ, რადგან მეორეშიც და მესამეშიც თქვენი მხრიდან ორი თუ სამი მომენტი იყო, სადაც anyway, ერთში იყო და მეორეშიც იყო რა, ორივეში იყო. Yes bro. და მაგის გარდა ძალიან მაგარი ტექნიკა ქონდა შენ ვოკალური ეს ჩაქსოვები ძალიან მევასება და ასწორებს. შენ ქონდა უმაგრესი ტექნიკა ბროს, მაგრად დამევასა, მაგრამ ეგ ტექნიკა მომისმენია ბევრი რეპერისგან, თუმცა შენ ბევრზე ბევრად მაგრა გააკეთე ეგ ტექნიკა, ეგ ფლოუები. აქედან მოვისმინე ცოტა ახალი ფლოუები, ანუ საქართველოში რაც არ მაქვს მოსმენილი სხვაგან კი ბატონო როგორ არა. ორივე რაუნდში, მეორეშიც, მესამეშიც, პლუს შეცდომები, პლუს ის რომ უფრო კაი ტექნიკა იყო აქეთ უფრო ჩემთვის ახალი, ჩემი ხმა აქეთ, მარცხნივ. ახლა მინდა სცენაზე გახსოვს რაც ვთქვით, რომ მადლობა მინდა ვუთხრა არტისტებს, რომლებიც უსასყიდლოდ გვერდში გვიდგანან, რომ ეს ფესტივალი გამოგვივიდეს და ლაინაპის ერთ-ერთ არტისტს კასისთვის შევქმნათ ხმაური! მოგესალმებით ყველას უკლებლივ. Flow-ს ცოტა მოგვიანებით, მაგრამ მიულოცავ სეზონის დაწყებას და ჩავიჯდეთ ეხა რაუნდებს ბიჭებო. ხმაური შევქმნათ ჯერ ამ ყველაფრისთვის ერთი ბევრი. კაი, მივყვეთ რა. ამ ბეთლში ექსკლუზიური პონტი ჩემთვის იყო ის, რომ მარჯვნიდან დავიწყებ ამ ამბავს. ერთმანეთზე უკეთესი რაუნდები გააწრით. პირველ რაუნდზე უკეთესი მეორე გქონდათ, მეორეზე უკეთესი მესამე გქონდათ რა. ოღონდ მეორე რაუნდში თუ სწორად მახსოვს და მე მგონია რომ სწორად მახსოვს, ტექნიკური შეცდომები, აი რა არის, იცი, ისეთი ბეთლი იყო, რომ ტექნიკური შეცდომები ძალიან იჩენენ ამ დროს თავს რა. ანუ იდეალურად რომ მიდიხართ ორივე მხარე უცებ სკაპ და რაღაცა წაბორძიკება ძალიან ჩანს. ამიტომ რა თქმა უნდა ეს თქვენს მინუსად ჩაითვლება, მაგრამ ბრჭყალებში მინუსად მშვენიერი ბეთლი გქონდათ, მეგობრებო, მინდა გითხრათ. მაგრამ გავაგრძელოთ ეს ამბავი. აქეთ მინდა როგორ დავიწყო, იცი, პირველი შეფასება რომელიც მაიძულა რომ ესეთი შეფასება გამეკეთებინა კამიმ, იყო ის, რომ შენ, რავი, ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი MC ხარ ძმაო ჩემო, მე იძულებული ვარ რომ ეს ყველაფერი ვაღიარო, მოსკა ჩემი ძმის გული. მოკლედ ყველა ძმობაზე არ არის, აქ სპორტი გვაქვს, აქ ყველაფერი უნდა გაირკვეს ისე როგორც წესებს შეეფერება. მუსიკალურობა უნდა ავიღოთ ძმებო აუცილებლად. მუსიკალური მხარე საკმაოდ დახვეწილი გქონდათ ძმებო, იმიტომ რომ რამდენიმე რეფერენს ვარიანტები, მელოდიური ფლანგები, ყველაფერი ჩანდა, ყველაფერი დასაფასებელია. აქეთა მხარეს უფრო საინტერესო რაღაცები ხდებოდა მაინც ჩემი აზრით, იმიტომ რომ ბევრად მაგრად იყვნენ შეთამაშებულები, რომელიც ორი-ორზე. ბეთლის შემთხვევაში ძალიან წყვეტს და ძალიან დიდ პლუსს ნიშნავს და ამის გამო, რავი, ჩემი ხმა მარცხენა მხარეს ბიჭებს. ესე გადაწყდა. Yes. მოკლედ, ვის თუ არა ამ ბიტების, რომელმა ბიტებმა სკინაღამ გვაიძულა რომ მონოჰოლი ეხლა დაგვენგრია, ვინ თუ არა პინოს შეუძლია თქვას, რომელმა არტისტმა შეძლო მისი ბიტის ბოლომდე გამოყენება, ხმარება მინდოდა მეთქვა, მაგრამ პატივი გეცი. პინოსთვის შევქნათ ხმაური! სალამი, მადლობა ყველას. ბიჭებო, ცოტა ხმა მაღლა, კაია? მე კარი? შენი ბიტები ვით. კაი. ძმებო, მადლობა მინდა გადაგიხადოთ პირველ რიგში იმისთვის, რომ ესეთი სანახაობა ვნახე. ორივე მხარე ერთმანეთს არ დააკელით, მაგრამ ყოველთვის არის რაღაც გადამწყვეტი, რაც ტოვებს ხოლმე მოგებულს და წაგებულს სახელს, ხო? პირველი რაუნდი ჩემთვის, ანუ ძალიან მოკლედ მინდა რო თქვა რა, იმიტომ რომ გადაწყვეტილება რეალურად მიღებულია და მე თავს აღარ მოგაწყენთ რა. პირველი რაუნდი თანაბარი იყო ჩემთვის პირადად. მეორე და მესამე რაუნდი სუფთად წაიღო სკამი და მოსკამ. მეტი არაფრის თქმა არ მინდა, მადლობა ყველას. ეგ არის რა. ანუ ეგ არის. ტიპებს ხო, აი მეც ვერ იტოვი რა ფიზიკურად ვერაფერს ბიჭო. ძალიან სხვა დონე არიან ესენი რა. ძალიან წარმატებები ყველას ვაფშე, მაგრამ არ ვიცი. იქით ტახას და ბანის შეხვედრა JJ-სთან და JJ ვისთან არის კიდე აღარ მახსოვს. ხო რა, დამავიწყდა სიმართლე გითხრათ და სამწუხაროდ დამავიწყდა, იმათი ბეთლიც ძალიან მაგარი იქნება. მოკლედ ძალიან მაგარი სეზონი გამოვიდა ეს 2-2-ზე რა, აი ძალიან და უფრო ბევრი რაღაცეები ხდება თვალს, ანუ თვალნათლივ, რომ ვის როგორ შეუძლია აქ ეხა მაგალითად კამი და მოსკა ინდივიდუალურად შეიძლება ინდივიდუალურ ასე არტისტობაში რო გადახვიდე, შეიძლება ხო ისე ინდივიდუალურად თითო-თითო ცოტა, ანუ 100%-იდან შეაფასო სიტყვაზე 90-ად, 90-ად რა, ანუ სიტყვაზე ვიძახი, მაგრამ დუეტში ეს ორი ერთად, ხო, სხვა დუეტებს რო შეადარო, ანუ მე ვიტყვი რომ ესენი 100%-ით იმენა მაგრები არიან რა და ანუ ამ 2-2-ზე ბეთლებმა ძალიან ბევრი რაღაცეები გამოავლინა, ძალიან ბევრი რაღაცეები წინ წამოწია, ძალიან ბევრი არტისტებში დაგვანახა შესაძლებლობები, ვის რა შეუძლია, რა დონე, რა, როგორ, რანაირად და წაგება რო რაღაცა უკან წასვლას არ ნიშნავს და საქმის თავის დანებებას არ ნიშნავს, ეგ მე მგონი უკვე ყველამ აქვს გათვიცნობიერებული, ვინც აქ იღებს მონაწილეობას. ამიტომ ბიჭებს უფრო მეტი ესეთ პროექტებში გამოსვლა, უფრო კარგი დვიჟენია, თემა, წერა, ანუ არ გაჩერება და გამოცდილება ერთმანეთს რო დაემატება, მერე მიხვალ ისეთ პოზიციამ, ისეთ ეტაპამდე, როგორც ეხა დიდ განსხვავებას გაძლევს, როცა ესენი ახლები ბაზრობენ და შემდგომ როცა შედარებით ძველი კომანდა ბაზრობს. ხო, ხარ ეგრევე ხვდები ვისკენ შეიძლება ანუ ყური ვისკენ წაგივა რა. ამიტომ წაგებამ რაღაცა მინუსი არ უნდა მოგცეს პირიქით. უნდა მოიხოდო და იმ გამოცდილებას დაამატო და მერე შენც ეგრე იქნები რა. არხის გამოწერა, ზარისღლაკის გააქტიურება, ვიდეოს დალაიქება, იმენა არ უნდა დაგვავიწყდეს. ასეთ მაგარ ბეთლებს და თემებს ვერ ნახავთ ვერსად და მოდი რა, შენც დაუდექი რა, ჩემს არხს გვერდში ხო ხვდები ჯიგრულად. აბა თქვენ იცით, მომავალ შეხვედრამდე.